ოსტეოქონდროზი ხერხემლის დაავადებაა, რომელშიც იგულისხმება მალთაშუა დისკების პირველადად განვითარებული დეგენერაციული პროცესი, რაც შემდგომ ხერხემლის ძვალმყესოვან აპარატში მეორადად რეაქტიული და კომპენსატორული ცვლილებების განვითარებას იწვევს. დეგენერაციულ დისტროფიული ცვლილებები ადამიანის ორგანიზმში ახალგაზრდობიდანვე იწყება. დაახლოებით 20 წლის ასაკიდან ხერხემლის მალებს შუა დისკოებში იტყვევა ნივთიერებათა ცვლა, რაც მათ გაუწყლოებას იწვევს. შედეგად დისკი მყიფდება და მცირე დატვირთვის შემთხვევაშიც კი შეიძლება დაზიანდეს. ეს პროცესი მეტნაკლები ინტენსივობით ნებისმიერი ასაკის ორგანიზმში მიმდინარეობს, თუმცა ზოგიერთ ფაქტორს ამ პროცესის დაჩქარება ან შენელება შეუძლია. არსებობს ოსტეოქონდროზის გამომწვევი შინაგანი და გარეგანი მიზეზები. შინაგანი მიზეზებია მუცლადყოფნის პერიოდში ხერხემლის განვითარების პრობლემები, დისპლაზიური დაავადებები და მეტაბოლური პროცესები. გარეგან მიზეზებს კი მიეკუთვნება ტრავმები, გადაჭარბებული ფიზიკური დატვირთვა, არასწორი ვარჯიში, ცხოვრების მჯდომარე წესი, ხშირი გაციება და სკოლიოზი. ოსტეოქონდროზის ძირითადი სიმპტომები ტკივილია, რომელიც შეიძლება იყოს როგორც ადგილობრივი, ისე გადაცემითი, გარდა ამისა შეიძლება დაავადების მიმდინარეობისას კიდურების დაბუჟებამ, სისუსტემ და ფუნქციის მოშლამ იჩინოს თავი. მედიკამენტოზური მკურნალობის პარალელურად რეკომენდებულია დამხმარე საშუალებების გამოყენება, როგორიცაა მანუალური თერაპია, სამკურნალო ფიზკულტურა და მასაჟი. ოსტეოქონდროზის მკურნალობა საკმაოდ რთული პროცესია, ამიტომ გაცილებით მნიშვნელოვანია დაავადების პროფილაქტიკა. ოსტეოქონდროზის პროფილაქტიკისთვის მიიღეთ, რაც შეიძლება მეტი კალციუმით და მაგნიუმით მდიდარი საკვები. ჩაიტარეთ ზურგისა და მუცლის კუნთების გასამაგრებელი ვარჯიშები. იკვებეთ სწორად და ზომიერად, რათა თავიდან აიცილოთ ჭარბი წონა. ყოველი ზედმეტი კილოგრამი თქვენს ხერხემალს აწვება. მოერიდეთ სიმძიმეების აწევას. თუ მაინც მოგიხდათ, ეცადეთ წონა თანაბრად გადაანაწილოთ ორივე ხელზე. იცურავეთ, ეს რეკომენდებულია როგორც ოსტეოქონდროზის პროფილაქტიკისთვის, ასევე სამკურნალოდ.